შედოფა დაჭნათი მოვედი სახში ჩემი ბაღი დავა პურე მოვწე და ეხლა კიდე გავაგრძელოთ რა ამ ჯამნოზე ვერ მოვასწარი ბევრი რაღაც კიდე თავში მიტრიალებ და ბევრი რაღაც ეს ხალხს მაგალითად რაც გითხარით ის რომ როგორც გითხარით მე ეხლა ამებს ახსნი რატომ გითხარით როგორ გითხარით და როგორ უნდა გაიგოთ ხო და რა შეიძლება ჯანმოს ხო სწორი ფორმაც გავიგე გავარკვიე როგორია ჯანმო და არა ჯამნო ჯანმო ესე იგი ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ანუ WHO World Health Organization და ეს WHO იგივე WHO რომელიც არის WIN ანუ ქართულად რომ გადმოთარგმნოთ არის WIN და WIN იცით რომ არის მეექვსე სასოფლიო და მეექვსე სასოფლიო არის ასევე ასევე WWW ანუ ყოველდღიური კავშირდება ისევ და ისევ 6-6 და ასე შემდეგ ეს კარგად დაგეგმილი და კარგად მოფიქრებული სახელებია მეგობრებო არ გიგონით რომ ეს შემთხვევა და დამთხვევა და ასე შემდეგ და ეხლა მინდა გავაგრძელო რა ეხლა არ მომიყვარდეს თავიდან იმას ვფიქრობ რა თან მივარდება ეს თავიდან რომ რაზე მინდა ვისაუბრო ეხლა ამაზე მე ადრეც ვისაუბრე დაახლოებით 1 წლის წინ რომ ეს WHO ანუ WHO ორგანიზაცია ცდილობს იმას რომ 28 ქვეყნიდან მოიპოვოს სრული ხელმოწერები იმისა რომ მას ქონდეს სრული კონტროლი აი ამ ქვეყნებზე რომ ამათი ჯანმრთელობის გამო იზრუნებს ამათზე იზრუნებს ამათ ასე იგი დაგეგმარებაში იქნება ეს ჯანმრთელობა ყველა სახის და თუკი 28 ქვეყნიდან მოიპოვებს ჯანმო ესე იგი WHO WHO ორგანიზაცია აი ამ ნებართვებს უკვე ხდება მსოფლიო მართველი. ანუ ავტომატურად ეს არის კანონში შედის ესე რომ ავტომატურად ხდება მსოფლიო მართველი. და მსოფლიო მართველი ნიშნავს იმას რომ აი მაგალითად ყველა ჩვენი პარლამენტით, ჩვენი ეკლესიათ, ჩვენი თავებით და შემოგვიდა ყველაფერი მათ დაქვემდებარების ქვეშ იქნება. ჩემი პოზიციონო კნოდი. ლალერა ასე რომ თუ ჩვენ გვინდა რომ ვიღაცი დაგვიმდგარეს ქვეშ ვიყოთ და გადაგვიწყვიტოს ყველაფერი თუ როდის უნდა გავიდეთ სახლიდან როდის უნდა შემოვიდეთ სახლში როგორ უნდა გავიდეთ პირზე რა უნდა გვეკეთოს თავისუფლად გვინდა თუ არა ბუნებაში შევლა ამას ყველაფერს გადაგვიწყვიტავს WHO ანუ ქართულად ჯანმო ხო და ეს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია მეგობრებო არის ესე კარგად დაგეგმილი ან დიდი ხანი ფიქრეს თუ როგორ მოეპოვებინათ მსოფლიო ორგანიზაციის მსოფლიო მართველობის უფლება და გადაწყვიტეს ბოლოს რომ აი ესე შევაშინოთ ჯერ ხალხი და შემდეგ დავაჯეროთ იმაში რომ ჩვენ გადავარჩენთ მათ და შემდეგ აი ამ გადარჩენის მიზნით მოვიპოვებთ ხელ ნაწერებს. ძალიან ბევრი ადამიანს, რომელიც უკვე ამ სისტემის მონობის ქვეშ არის, სჯერა ამ სისტემის, სჯერა იმის, რომ ესე ამათ ჩვენი გადარჩენა სურთ, რომ სოფლიო ჯანმრთელობის ორგანიზაცია სურს, რომ ჩვენ გადაგვარჩინოს რამით. და ჩვენი კეთილი დროებისთვის სურნავს, აი ეს გონი. ხო და ესე რომ გონია მეგობრებო, აი ის მთავარი რაც მინდა და მეთქვა თავიდან ამომივარ. ხო, აი გამახსენდა მადლობა. ესე იგი, რა ხდება მეგობრებო, ნახე, მე გავაჟღერე ესეთი რამ, რომ ერთადერთი რაც გადაგარჩენს არის სიმტკიცე, შენი თავი სიმტკიცე და სიკვდილზე წასვლა. და რატომ გეტყვი? იოანე ძალიან გთხო, ეხლა აქ ხმაურობ დიდი იქით გადი რა. კარგი? ყურადღებას მიბლევ, ისეთი გაფანტული ყურადღება მაქვს ამ დღეებში. იოანე, იქით ოთახში გადიკითხო. ნიკოლოზი დაინახო. არ დაინახოს ნიკოლოზი. ესე იგი, რატომ გადაგვარჩენს სიმტკიცე და სიკვდილზე წასვლა გეტყვით რა?
როდესაც ეს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია უკვე უზარმაზ ქვეყნიდან მოიპოვებს, თუნდაც სულაც არ მისცეს საქართველომ რა, საქართველო არაფერ შუაში არ იქნება, უბრალოდ სხვა 23 ქვეყნიდან მოიპოვა ეს მსოფლიო მართლობის უფლება, უნარი და საქართველოს უკვე ავტომატურად გინდა არ გინდა მისცა თუ არა ხმა შევიდა ამ მსოფლიო მართლობის სისტემაში. როგორ ხდება გამარჯვება აი ამ დიდ სისტემაზე, რომელიც მთლიანად მსოფლიოს მართავს? იმით რომ შენ დაანახო ამ ადამიანს, ადამიანი არ არის ეს კაცი, ორგანიზაციას, რომ შენ არ ხარ შიშარა. ანუ შენ უშიშარი ხარ, შენ ვერაფერს გიზავს, რომც მოგკლას, ვერაფერს გიზავს, ხდები? შენ მარტო კი უნდა დაანახო, შენ უნდა იყო ეგეთი, რომ დაინახოს მან, ხდები? ანუ იყო ეგეთი როგორი? შენ კი უნდა ითამაშო, რომ ვითომ ეგეთი ხარ, რომ ვითომ არ გეშინია და ვითომ სიკვდილ ზამსველი ხარ. შენში უკვე უნდა გააღვიძო ის სულისკვეთება, რომ ეგეთი უნდა იყო. ერთადერთი რამ გადაგვარჩენს მეგობრებო, უშიშროება, უშიშარობა და სიმტკიცე. როდესაც მტკიცე ხარ შენ ქრისტეში, შენ ხარ უშიშარი თავისთავად. შენ აღარ გაწუხებს ის აზრები, ეხლა მე ესე მომკლავენ, ისე მომკლავენ, ამას მომატყუებენ, იმას მომატყუებენ, ამას ჩამაცმევენ, იმას გამხდიან, ამას წამართმევენ, იმას მომცემენ. აღარ გაწუხებს ეგ აზრები. არამედ შენ მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამ გაწუხებს, თავისუფლება, რომელიც გაქვს. შეინარჩუნო. რომელიც ჯერ კიდევ გაქვს. ამის შენარჩუნება ხდება იმით, თუ შენ ვერანაირად ვერ დაგიმორჩილებენ შიშით. აი გახიზნო რატო არ გიშველით, ახლა მაგალითად მე გეტყვით რა. ნებისმიერი ჯანდაცვის ორგანიზაცია, რომელიც მსოფლიო მართლობას მოიპოვებს, ყველანაირ ორგანიზაციაზე საქართველოში რაც არსებობს და მსოფლიოში რაც არსებობს, ექნება მართლობა, ანუ ზეგავლენა კი არა და ხე ძალაუფლება. ანუ თუ ჯანდაცვის ორგანიზაცია მან გადაწყვიტა რომ ესე იგი ტყეში გასული თავისუფლად ცხოვრები ხალხი არის საშიში, უკავშირდება უკვე უშიშროებას, უკავშირდება მესაზღვრე პოლიციას და ყველგან გეძებენ. ყველა მუსიკალია. და იცოდეთ რომ მესაზღვრე პოლიცია და რენჯერები და ეს ორგანიზაციები, რომლებიც ყავთ მაგათ კარგად გაცვლილი, სამხედრო ერთმანეთის მოკლაზე კი აღარ გადავა, უკვე შენ ძებნაზე გადავა, ასეთი ხალხის ძებნაზე გადავა. ნახე. და საქმე გაიჩინეს, ანუ საქ ესე შემოტრიალ და ერთი პროგრამა მეორე პროგრამაში. მუსიკალია. შეგვიძლია ხოლმე ხოლმე იქით და ჭიქე იქით. ესე შემოტრიალ და უკაცრავად მეგობრო. შემოატრიალეს პროგრამა, შეცვალეს ერთი ჭირი მეორე ჭირით. თუმცა მეგობრებო, მინდა გითხრათ რომ ეს გარდაუვალია, ეს მოხდება. ვერ გეტყვით რომ ჩვენ გადავრჩებით და ჩვენ გავიმარჯვებთ და უნდა ვიყვიროთ, ვერა. გარდაუვალი პროცესია, ეს უნდა მოხდეს, ეს თქვა ქრისტემ წინასწარმეტყველა და მოხდება. ეს არამხოლოდ ქრისტემ თქვა, არამედ ბევრ სხვა წინასწარმეტყველმაც თქვა და უნდა მოხდეს. ამიტომ ისევ და ისევ ვუბრუნდებით უშიშარობას, ანუ შიშარობას, შიშს ვძლიოთ, რაც უკვე ძირითადად დაძლეულია და უნდა იყოს მტკიცე შენს თავში. ერთადერთი რაც გადაგარჩენს სიმტკიცე, რატო? როდესაც სიხშირეები, აი ამ დედამიწის სიხშირეები იზრდება და შენ მიყავხარ მაღალი სიხშირით, ესე იგი თან მიგიყოლებს და ეს ჯანმო აქ ცდილობს, რაღაცა ცდილობს, რომ რაღაც იქ პროგრამები აქ თესოს, რომ ამოვიდეს მაგის დათესილი რაღაც რაღაც ახალ-ახალი ნერგები. შენმა სიმტკიცემ უნდა გააჯობოს მათ ნერგებს და როგორც შენი სიხშირე თუ მაღლაა ამაზე, ის ნერგები არამოვა, წარმოიდგინე რომ არამოვა, ვერა, უბრალოდ ვერა, ჟანგბადი არ მიეცემათ ამის. და თუ იყოს, იარსებოს თვითონ თავის რაღაც მონაკვეთში, მაგრამ შენ სივრცეში ვერ შემოვა, იმიტომ რომ შენ მასზე ძლიერი ხარ. რითი? სიმტკიცით და უშიშარობით.
ანუ ეს არის ერთადერთი რაც გადაგარჩენს, რომ შენს თავში თუ გადაწყდა ესა თუ ის საკითხი, ის შენ აღარ შეგეხება. ეს არის სამყაროს კანონზომიერება, ესე. აი მაგალითად, მაგალითს მოგიყვანთ, ერთ სხვაზე, სხვა რაღაცაზე მოგიყვანთ, მაგალითად მიხვდებით რას ლაპარაკობთ. მაგალითად შენ გაქვს კონფლიქტი შენს მეზობელთან. და სულ ჩხუბობ, დაინახავ ამგვარ შურს, გეჩხუბება. შენ შენს ეს ჩხუბები ხო მეზობელთან. მაგრამ არსებობს ერთი მომენტი. შენ დაუჭდები შენ თავს და იტყვი რა მინდა ამ კაცის კაცო, რატო ვეჩხუბე? რა მინდა გავიგო ჩემ თავში რა მინდა რა და აღმოაჩინე რომ ეს და ეს არის რაც შენ თავს უშლის ამ პიროვნებასთან როგორც კი აი ამ 4 რაღაცას რასაც იპოვი შენ თავში ეგრე აი და ნაგავში გადაყრილო თქო იტყვი რომ აღარ მეშინია მე ეს კაცი მიყვარს და ამ კაცს აღარასდროს აღარ დავუწყებ ჩხუბს იმიტომ რომ მე უკვე ჩემ თავში გადავწყვიტე ის რაღაცა და აი ხვალ ავდგები და ვეთქვი ამ ყველაფერს აი ხვალ რო ადგები და ის კაცი წარდგება შენს წინაშე, ის გეტყვის იმას, რაც გინდოდა შენ გეთქვა. აი ეგ არის, თუ შენ თავში წყდება, სამყაროშიც წყდება. თუ შენ თავში გადაწყდა ის, რომ შენ გადაწყვიტე შენ თავში, რომ მე არ მეშინია ამის, მე ვარ მტკიცე და რაც არ უნდა მიქნას, შანსი არ არის, ვერაღ, ანუ როგორც გითხარით, მეზობელი ადგება და პირდაპირ გეტყვის, იცი რა? მეგობა რო, შენ აღარ გეშინია ჩემი და მოდი აღარ გეჩხუბები მეშე. ეს ადგება ჯამნოც და იტყვის. იცი რა, ამ ხალხს მაინც ვერ დავუმორჩილებ და ჩემი ეს გარჯა არის ტყუილი. იმიტომ რომ იმან იგრძნო სამყაროს გაუგზავნე მესიჯი, რომ მე უკვე გავძლიერდი ჩემს თავში. სამყარომ უკვე იმას გადასცა მესიჯი, აღარ გჭირდება, ეგამოც და აღარ გჭირდება. ჩო. გადაწყდა. ამიტომ თქვი რა, მე არ მithkos იმისთვის რომ თქვენ პირიქით უფრო შიში ჩავარდეთ და ვაიმე აღარ გვეშველება და მარტო სიკვდილი არა. აი სწორედ ის თქვენ თავში გადაწყვეტა რომ თქვენ სიკვდილზე წამსვლელები ხართ, გადაგარჩენთ ჩვენ გადაგვარჩენს ყველას. იმიტომ რომ როგორც ახლა უკვე აგიხსენით, სამყაროს კანონზომიერება ასეთია. წყდება შენ თავში რაღაც გამოუთქმელად? შეგრძნების დონეზე წყდება შენს თავში? ხოდა ის უკვე გამოცდილია და გამოსაჩაბარებულია იმის გამოც და ფიზიკურში აღარ გჭირდება. აი ნებისმიერი მაგალითი, მოდი გრძნობებს რაც შეეხება სიყვარულზე ახსნათ მაგალითად, ხო? შენ მაგალითად გიყვარს ადამიანი და იმას არ უყვარ ხარ. შეფიქრობ კაცო, მე მიყვარს ეს ადამიანი, მიყვარს და რატო არ უყვარوار, ხო? მე რატო არ უყვარوار? მე ვხედავ რომ უყვარوار, მაგრამ ისე აკეთებს თითქოს არ უყვარوار. იფიქრე შენს თავში და რაღაცა შიშ სიპოვი აუცილებლად ამ პიროვნების მიმართ. როგორც კი ამ შიშს შენ თავში გააცნობიერებ, ეს ადამიანი გამოხატავს შენს მიმართ სიყვარულს. იმ დღიდან, იმ წუთიდანვე. ანუ აი ეს არის ყველაფერი აქ წდება. ჯერ იყო თავ და პირველად იყო სიტყვა. ჯერ წდება იდეაში, მერე გამოდის სიტყვაში, მერე უკვე იღებს სიხშირეს, მერე უკვე გადის განხორციელდება, ანუ განხორციელებაში და მერე უკვე გადის გარეთ. გესმის ეს ყველაფერი მერე უკვე გარეთ ხდება. ასევია, შენ თუ გაქვს სულ შიშები, შენ აუცილებლად მოგიწევს საშიში მდგომარეობაში ცხოვრება. შენ თუ გეშინია უფულობის, შენ თუ გეშინია შიმშილის, შენ თუ გეშინია სიკვდილის, აუცილებლად მოგიწევს იმ მდგომარეობაში ყოფნა, როგორშიც გეშინია. შენ თუ ადგები და გააცნობიერებ, აი მე ამა ასეთ ის ამის მეშინია, ზოგს ეშინია ესეთი ხმარი არ შეხვდეს, უბრალოდ იგივე ესეთი ხმარი ხდება, რისიც ეშინია. აფირმაციის ძალა. ეს რომ გეუბნება, ეუბნები. ოგზავნი სამყაროს ამ იმპულსებს, რომ მეშინია, მინდა, ანუ მინდა, რაღაცა გინდა რა. სამყაროს თვის შენი აზრები მეშინია და არ მინდა არ არსებობს. შენ თუ ერთი და იგივეს ფიქრობ სულ, იმას გიგზავნის. შენ თუ ფიქრობ არ მინდა, გიგზავნის. იმას გონია რომ გინდა. შენ თუ ფიქრობ აუ რა კარგია. რა კარგია თავისუფალი ვარ. სამყარო გიგზავნის თავისუფლებას, თავისუფალი ხარ.
თავისუფლება ხა იმას არნიშნავს, რომ ადგედა შენ დაიხატო, შენ სხეულზე რაღაცები გაიყარო, ყული გაიდიდო, ეს ტუჩი გამოიდიდო. არა, ეგ არ არის თავისუფლება, არის ის, რომ აღარ გჭირდება, აღარ გიწევს ცხოვრებაში ვიღაცაზე რამის ახსნა. აღარ გიწევს ცხოვრებაში ამ მღვდლებს მაინც აჩოტები აბარო. აღარ გიწევს. რატო გადავეკიდე მღვდლებს? პირველი სისტემა რაც დაინერგა არის რელიგია. აი ზუსტად მონობის რელიგია, მონობის სისტემა, მონობის პროგრამა. და ამ მონობის პროგრამან განავითარა შემდეგ დანარჩენი შიშები. ყველა რელიგია აბსოლუტურად შიშზეა აგებული, ყველა. არ გიგონოს რომ მართლმადიდებლობა არა, ყველა რელიგია. შენ კარგად დაფიქრდი, რას გიუგნებიან მღვდლები. არ გააკეთებ ამას, ვერ მოხდები სასწაულებში. არ გააკეთებ, არ ვერ, არ ვერ, არ ვერ სინამდვილეში. სამყარომ იცის მხოლოდ ერთი რამ. თუ კი არსებობ, შენ აღარ გჭირდება დამატებითი სხვა რაღაცები, შენ უკვე უნდა იყო მადლიერი. იმისათვის რომ არსებობ, всё. ეგ არის ანდაჰოე. всё, შენ არსებობ, მადლობა უფალს. всё. გიყვარდეს უფალი შენი და გიყვარდეს მოყვასი შენი, ვითერძე თავი შენი, ორი მცნება, ქრისტეს მცნება. აი ეს არის, უფალი შენი არის ის, რომ შენ ზემდგომ ძალას აღიარებ, ანუ იმ ძალას, რომელმაც შექმნა დასაბამიდან, ხო, ფაქტის სახეზეა, რომ რაღაცამ შექმნა დასაბამიდან, ხო, ფაქტია სახეზე, იმიტომ რომ ვარსებობ და ვლაპარაკობ და ვხედავთ ერთმანეთს და ვეხებით და შევიგრძნობთ, ხო? ესე იგი, დასაბამიდან არსებობდა ის ძალა, რასაც ჩვენ ვეძახით უფალს, ვადიდებთ მას და ვიყვარებთ მას და შემდეგ ვიყვარებთ მოყვას, ვითარცა თავსა შენს. ანუ, ნახე, მოყვას ვიყვარებთ ისე როგორც თავი შენი. ანუ ესე იგი, პირველ რიგში თავსი ყვარებ და შემდეგ მოყვას. განაპირველ რიგში მოყვას. კი, ჩამოთვლილია, ასე შეიყვარე მოყვასი შენი, ვითარცა თავი შენი. პირველად მოყვას იძახის და მერე შენ თავს, მაგრამ აზრობრივად არის ჯერ შენი თავი გათვალისწინებული და შემდეგ ვიღაცა სხვა მოყვასი. ანუ ესე იგი პირველ რიგში რაც უნდა შეიყვარო არის ის, ვინც შექმნა დასაბამიდან, რომ შენი თავი დაგანახა, მერე შენ რაც შექმნა ის დაინახო და მერე შენი თავიდან გამომდინარე სხვებიც რომ არიან ისიც დაინახო. ანუ ეს სამი რაღაც თუ გაითვალისწინე შენ და გაიაზრე, უკვე მადლობელი ხარ, მადლიერი ხარ და ვсё, აღარ გჭირდება იქ რაღაცების მტკიცება, რომ ეს თუ არ მივიღე, ისე ვერ მოხდები ღმერთთან. ღმერთთან ხარ ყველგან სადაც ხარ. შენ თუ მადლში ხარ, მადლიერებაში ხარ, იქ ხარ, აქ ხარ, ხორცში ხარ, ხორცის გარეთ ხარ, ყველგან ღმერთთან ხარ. შენ თუ ეჭვებში ხარ, ჯერ კიდევ ეს თუ არ გავაკეთე ღმერთთან, მე მოხვდები. სადაც არ უნდა იყო, იქ იქნები, აქ იქნები, ხორცში იქნები, ხორცის გარეთ იქნები, ყველგან ხარ უღმერთო. იმიტომ რომ შენ ეჭვი გეპარება იმაში, რომ ღმერთთან ხარ. შენ უკვე იქ არის დასრულებულია შენი ღვთიურობა, ღმერთთან შეერთება. თუ კი ეჭვი გეპარება და თუ კი ამისათვის რომ ღმერთთან იყო, პურს მიმართავ, იმას მიმართავ, რაღაც წყალს და რაღაცებს ხორციელ და ასე შემდეგ. მე მგონი საკმარისი ვილაპარაკე ახლა ამ საკითხზე, რომ კი არ უნდა შეგეშინდეთ იმის, რომ სიკვდილზე წამსვლელები იყოთ. არამედ თქვენ პირიქით უნდა გაძლიერდეთ თქვენ სერწმენაში, რომც მომკლან. არ კვდები, არ კვდები ხალხო. დღეს ვეუბნებოდი ჩემს მეუღლეს, მე ვთქვი, აი მე უკვე მივახციე, ანუ სულიერი ჩემი მზაობა არის ის, რომ მე უკვე მივახციე იმ სულიერ მდგომარეობას, როცა მე უკვე მეორედ მოსვლა აქ აღარ დამჭირდება. მეორედ რეინკარნირება. იმიტომ რომ ყველაფერი ვნახე, ყველაფერი გავიგე, ყველაფერი აბსოლუტ ამოვწურე. ამოვწურე ყველაფერი. და მადლიერი ვარ მე ამაში, რომ ამოვწურე. და როდესაც შენ ამ ეტაპს მიაღწევ, მე უკვე სული გადადის უკვე სფერულ სიტუაციებში, ან სფერულ ფორმებში. აღარ შეიძლება ხორცის შესხმა, არამედ ის უკვე ხდება სფერო. სფეროში გადადის, უერთდება ერთ დიდს. და როდესაც ერთ დიდს უერთდება, ის უკვე არის ყველგან და ყველაფერში. და ამას ვეუბნებოდი რა მარინს, რომ მე თქვი, აი მე უკვე რა უნდა იყოს, რა უნდა იყოს ისეთი, რომ
დამაინტერესოს და კიდევ მაცდუნოს იმისათვის, რომ მოვიდე ხორცში მეორედ. განმეორებით, უბრალოდ მეორედ, მე რამდენად მოვედი ღმერთმაიცის. არაფერი არ იქნება, იმიტომ რომ ყველაფერი უკვე, რომც არ მქონდეს ნანახი, უკვე ვთვლი რომ ნანახი მაქვს, რომც არ მქონდეს გასინჯული, ვთვლი რომ გასინჯული მაქვს. ინტერესი ჩემი არის ის, რომ აბსოლუტურად თავისუფალი გავხდე მე მატერიისგან. ეს ბავშვი ვინ არის, პეტალა ვინ არის, ეს პეტალა ბავშვი, ეს პეტალა ბავშვი ვინ არის, ვინ? თმები. აი ამიტომ შეძლო ქრისტემ ჯვარცმა. ამიტომ. მას უკვე ყველაფერი ბოლო ეტაპი ჰქონდა გავლილი. ბოლო საფეხური ჰქონდა განხორციელებული იყო რა. ეხა ვიღაცა იტყვის რომ ამას უკვე განხორციელებული გონია თავი და ღმერთ ჰეი, მანდვე დაგასტოპებ და გეტყვი რა. ეგ პროგრამები რომ ღმერთს არ შეადარო თავი. ან შენთვის დაიტოვე, ან კიდე გამოდი მაგ პროგრამიდან, მე ნუ ხარ მომწევ ჩირკად. ეგ არის პროგრამები. ზუსტადაც ღმერთს უნდა შეადარო თავი, რომ გაიგო რა არის ღმერთი. ღმერთობა კი არ უნდა მოინდომო, უნდა შეადარო. და შედარებაში მიხვდები, სად გაკლია კიდე, რომ ღმერთამდე მიხვიდე. აი, სანტიმეტრის. იოანე, შეხარ absolutely free, absolutely synchronized. აბსოლუტურად სინქრონიზირებული ბავშვია ეს. ვამბობ და უკვე აკეთებს. რამდენი მაკლია თქო და აგე გამომიგზავნა ჯერ კიდევ ამდენიო. აი აი აი. ღმერთობამდე ამდენი მაკლია მეგობრებო. აი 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 აი. ოუ, რა ხელა გზაა გასავლელ, მაგრამ ჯერ ხო ცოცხალი ვარ ჯერ კიდევ. ეს მე გადავწყვიტე რომ ეს ცხოვრება, ანუ ეს ინკარნაცია არის ჩემთვის ბოლო ინკარნაცია. აი, აქ მოხვედიო მეუბნებმა, ნახე, აქ მოხვედი. დასრულებულია, ნულთან მოვედი. ეს ხო ნულია, ხო, ნულთან მოვედი. იუჰუ. ოკეი, ამიტომ ლაპარაკობ ბევრს, ბევრს, ბევრს. განა იმიტომ ლაპარაკო რომ მეხალისება, მევალება ეს. თებით, მევალება. მე რო ეს არ ვაკეთო, ჩემს მისიას ავწდები. ამიტომ ზოგჯერ ლაპარაკო საინტერესო რაღაცას, ზოგჯერ ლაპარაკობ შეცდომით, ზოგჯერ ლაპარაკობ უაზრობებს, არასდროს არ ვილაპარაკე უაზრობები, არასდროს. შესაძლებელია რომ შეცდომები გამეპარა. აქ აქ ვარ მოსული, ხო დედიკო? არა, მაგარი ბავშვი ხარ. ხო, ანუ რატო ხდება ეს? დაფიქრებული მაგაზე ცხია. 6 6 ხარ ნახე. 6 6 ვარ. ვაუ. რა მაგარი ვიღაც ყიფილა. და ისუს. ა თმები, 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 იოანე, თმები. რატო ხდება ეგრე? აი და გამიცა პასუხი. რატო ხდება, მეგობრებო? იმიტომ რომ თქვენ აი ესე დაღეჭილი რო არ მიიღოთ და პირდაპირ რა გადაყვაყოთ. გონება გამახვილებული რო გქონდეთ რას ლაპარაკობ და თან მისმენდეთ და თან აზროვნებდეთ თქვენს და თან ჩართული იყოთ და აკონტროლებდეთ. გამიპარა თუ არა შეცდომა? თუ გამეპარა შეცდომა, ცაკ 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 დაწერეთ ეგრევე, შეცდომა გაპარულია, შო? და ანუ ხომ ხდებით გაცხრილვა უნდა შეგეძლოთ ინფორმაციის მიღების. ყველა საკითხი, ყველა სფეროში, ყველასთან, ყველასთან, მარტო ჩემთან კი არა, ყველასთან. თვით ზე განათლებულ ადამიანთანაც კი. არ არსებობს ადამიანები, რომ შეცდომა არ გაეპაროთ, იმიტომ რომ დამწერლობა და მეტყველება შეიძინეს ეს ადამიანებმა, ვისგან? აა, კიდე რა მინდოდა მეთქვა. აი ენოქის წიგში არის ესეთი რაღაც მოხსენებული, მოვიდნენ ანგელოზები, იყვნენ აქ ჩამოსული 250 ანგელოზი, კაცობრიობას, მეთვალყურეობას უწევდა. ეხლა ეს ანგელოზი ჩვენ სიტყვა ისე წარმოგვიდგენია, ფრთიანი კაცები, რაღაც გამჭვირვალე, არც ჩანს. არა მეგობრებო, ანგელოზი რა არის, ნახეთ. ესე იგი ანგელოზები იყვნენ
ენოქში არის ცა და ცის ცა კიდე, ანუ ესეთი ერთი ცა არ არის იქ ნახსენები, ცის ცა არის, ზეცა, ზეცა და ზეცის ცა კიდე რა და ესე იგი ღმერთი სად იყო, როცა ანგელოზები აქ რაღაცეებს აკეთებდნენ, იმანის გააკეთა, იმან ადამიანი გამოძერწა, თამაშობდნენ რა ერთი სიტყვით და ანუ გადაწანით მნიშვნელობით თამაშობდნენ, თავის ექსპერიმენტებს ატარებდნენ და ყველაფერი პრინციპში თამაშია და ღმერთმა არც კი იცოდა რომ დედამიწაზე ანგელოზები უკვე აი ეს ანგელოზები, ანგელოზეთ მოხსენიებული მე რასაც ვუწოდებ უცხო ცივილიზაციას, რომელიც ასევე დაფრინავდნენ იმ დროს და ადამიანებისთვის ესენი იყვნენ ანგელოზები, იმიტომ რომ ფრთები ეგონათ, რომ ჰქონდათ, იმიტომ რომ დაფრინავდნენ. სინამდვილეში ახლა დღეს ჩვენც დავფრინავთ და დღეს ჩვენ შეგვიძლია გამოვიბათ ფრთები. აი სწორედ ესეთი არსებები იყვნენ, ანუ რაღაც არის სხვა რასის წარმომადგენლები იყვნენ ეს ანგელოზად წოდებულები. და ეს ანგელოზად წოდებული ხალხი, რომელიც ჩამოვიდა და დედან მეთვალყურეობას გვაკონტროლებდა რა, რას ვაკეთებთ, როგორი ექსპერიმენტი ვართ რა, ახლა ახალი ქნილება ვართ, ჯერ არიციან რას ვიზავთ, გვაკვირდებიან. თამაშობდნენ, ხო, თამაშობდნენ, ჩვენც თამაშობთ, ყველა თამაშობს. გვაკვირდებიან და უცბად დააკვირდნენ, რომ რაღაცა ლამაზები ვარ ძალიან ჩვენ ქალები. ხო და მოდიო რა, დავიკიდოთ ეს ჩვენი მისიაო, დავალებაო, რაღაც აკრძალვებიო. ღმერთი რას გაიგებს, მაგასო უფალთა უფალიო. და მოდიო რა, შევირთოთ ეს ლამაზი ქალებიო ცოლათო. ეხა მე ვაფორმებ რა ლამაზად, მხატვრულად. არაო აზაზელმა უთხრა, შანსი არ არის, რომ მე მაგაზე არ დაგეთახმებითო რა. ვერ დამითახმებთო მაგაზეო. ეხლა შეიკრიბა ეს 269 ანგელოზი და ითათ პირა, ნუ ძალიან უნდოდათ რა, მაგრამ მოეწო დაევასათ ეს ქალები და არა, ამის ნებართვის გარეშე კიდე არავინ ფეხს არ დგას, ანუ არავინ არაფერს არ აკეთებს და ეს აზაზელი დაითრინ იმას ქნეს, მოიყუჩეს და ესიცი რაო. მოდიო რა, არავინ არ ვეტყვითო, შანსი არ არის, რომ მერ ჩვენ არ ვეტყვითო მაგასო და ვერც გაიგებსო ჩვენ იმას, თავის საქმეები აქვს კაცო ჩვენამდე, როდის ჩამოვაო და ვერ გაიგებსო. ხო და აზაზელმა იფიქრა ეს და ისა კაიო ძნელად, მაგრამ აი დაითანხმეს და თვითონაც ერთი ქალი ალბათ ულამაზესი ქალი მიართვეს და დაითანხმა ეს 260-ივე ეტაკა ამ ქალებს, ადამიანების კაცთა შვილ ასულებს და შეასწავლეს ეს გამოუცდელი ცოდნა, ასტროლოგია, დამწერლობა, ფარმაცია, მეტალების გამოდნობა, ოქროს დამზადება, კიდევ რა გამახსენეს, ხო, ხეების მოჭრა, ლოცვები, მაგია, აბსოლუტურად ჩაუკაკლეს ყველაფერი ამ ქალებს და ესენიც ვერა პრინცესინები გახდნენ ეს ქალბატონები, განათლდნენ, დაიწყეს წერა, ხო, მათ შორის ერთ-ერთი იყო წერაც. მელნით წერა და სხვათა შორის მაკიაჟით მაგათმა გვასწავლეს და ეხლა რა ხდება? ხო, ისა წარბების ამოძრობაც მაგათ უსწავლებიათ ჩვენთვის. რა ხდება და ის ხდება, რომ დაორსულდნენ ეს ქალები და გააჩინეს უშველებელი, ანუ ჩვეულებრივი შვილები, მაგრამ ისინი გაიზარდნენ 4-მეტრიანები და ზოგან ისიც წერია, რომ 4-კილომეტრიანებიო, მაგრამ ეს ცოტა გადაჭარბებულად მეჩვენება, შეიძლება შეცდომა არის და 4 მეტრიანს კიდე დავიჯერებ რა. თუმცა ისტორიაში ისეთი რაღაცები ხდება, რომ არც ის იქნება გასაკვირი, 4-კილომეტრიანები თუ იქნებოდნენ.
და საბოლოო ჯამში იქამდე მივიდა საქმე, რომ ეს უშველებელი ხალხი ვეღარ ძღებოდა რა და ბოლოს დაეტაკნენ ამ ქალები რა არის. შემოსავალს ხო იმაშებოდნენ, ყველაფერს ჭამდნენ, შემოსავალი რა არის, მოსავალს კაცო. და ბოლოს ადამიანებს მიადგნენ, იმიტომ რომ აღარც ის მოსავალი აღარ ყოფნიდა და ადამიანებს რომ მიადგნენ, უკვე ეს გამოქვაბულებში დაიმალნენ ადამიანები და აღარ იცოდნენ რა ექნათ, როგორ გადარჩენილი იყვნენ. დაიწყეს ტირილი მოთქმა ვაივაგლახი და ეს ვაივაგლახი როგორ აუვიდა, აზრზე არა ვარ ღმერთ, მაგრამ აუვიდა. ხმა მიუვიდა. და რა ხდებაო დედამიწაზეო, იმას გითხა. არსიალალური გამოგზავნა. წადიო რა, გაიგეო რა ხდება დედამიწაზეო, ტირისო ხალხიო იყო და წამოვიდა ეს. არსიალალური გაიგო აქ რა ხდება, თურმე რეები ხდება. ყველაფერი გასაგები გახდა უკვე უფალთა უფალისთვის და თვითონ არც შემოსულა, არ გეგონოთ, რომ თავი შეიწუხა რა. უფალთა უფალმა გამოგზავნა მიქაელი და გაბრიელი და კიდევ მესამე და უთხრა, აი ეგ აზაზელიო, აიღეთო და უდაბნოში ჩააგდეთო, ჩაქოლეთო, ანუ ქვებით ამოქოლეთო, ისე რომ არ შევიდესო იქო მზისხივიო. და ეგრე ამოყოფეთო იქო, სანამ მეორედ არ მოვალო რა, ანუ არ მოვა ჩემი ადამიანიო, ჩემი გზავნილიო და ანუ დიდი განსასჯელი არ მოხდებაო, დიდი ჩვენ რასაც ვეძახით ბოლო ჟამს. განკითხვის, დიდი განკითხვის დღე სანამ არ მოხდებაო, აი ეს აზაზელი იქ იყოსო და იქ მელოდებოდეს. დანარჩენებიო, ყველა დააპატიმრეთო, ჯაჭვებით შეკარითო და ჩააგდეთო იქო უბსკურში, სადღაც გადაი, ანუ დასაჭეს ეს ანგელოზები, ეს სხვა რასის წარმომადგენლები, რომლებიც ადამიანებზე ექსპერიმენტებს ატარებდნენ, რა და წამოვიდნენ ესენი, მართლაც ყველა და შებორკეს ის და საბოლოო ჯამში ესე დაწყლა ღმერთმა, რომ ყველა გაანადგურეთო, ყველა მათი მოდგმა გაანადგურეთო, დედა ბუდიანა, მაცოლებიანა, ვინც ქალებმა ისინი აცდუნესო, ისინი ყველა გაანადგურეთო რა და საბოლოო ჯამშიო ეს ენოქი ევედრება, რომ ძალიან გთხოვო რა, ნუ მოასპობო ყველასო, გადაარჩინეო ჩემი, ან ჩემი არავ ვინმე გადაარჩინეო და აი ევედრება ღმერთს. ბოლ შეისმეს ღმერთი, რომ კარგიო, მაშინო ეს ერთი მართალი კაციო, რომელიც არის ნოე, რომელიც არ იყენებსო ამ ყველაფერს, აი ამ მაგიას, ამ დამწერლობას, ამ ყველაფერს ცუდათო, ანუ მილიტონებისგან ხმლები დაამზადეს, ერთმანეთი აჩეხეს, მენლის დამწერლობისგან ერთმანეთის ტყუილები და იმას ქნეს, რა ქვია, დაწერეს მაგიაში, თავის ნებაზე დადიოდნენ და აურ დაურიეს ყველაფერი რა. ხო და მაგრამ ადამიანების ბრალი როდის იყო? ეს იყო ანგელოზების ბრალი, სხვათა შორის იცოდეთ რა. იმათმა გადაწყვიტეს, თორე ჩვენ არ გადაგვიწყვეტია არაფერი, აბსოლუტურად არაფერი არ გადაგვიწყვეტია. იმათმა აცდუნეს ქალები, ასულები, ადამიანთა ასულები. Ну, ха, ადამიანთა ასულებს შეიძლება მოსწონათ ის და თვალებს უკაჭუნებდნენ, მაგრამ ამათმა რა იცოდნენ, ახალი შექმნილები იყვნენ, იმათ უნდა ქონოდათ ჭკუა. ხო და საბოლოო ჯამში, მეგობრებო, რა მოხდა ახლა? აი ძალიან რეალურად ჟღერს რა. საბოლოო ჯამში ეს ნოე მისი სამი ვაჟიშვილით და მისი ცოლებით და მისი თავის, ანუ ნოეს ცოლით გადარჩესო. დაუშვა ღმერთმა, რომ ეს გადარჩებაო და კარგიო, გამრავლდესო ეს ენოქის თხოვნით რა. გადარჩება ნოე და ამის მერე გამრავლდება ყველა და ენოქმა უკვე იცის, რომ ამის მერე გამრავლებული ხალხისგანაც ისეთი საშინელ რაღაცებს ჩაიდენენ, რომ დღევანდელ დღეზე უარეს ჩაიდენენ, ანუ იმ დღეზეც კაცების ჭამას ხო დაიწყეს იმ ნეფილიტებმა და იმ კაცების ჭამიაობაზე უარეს იზავენო. მაგრამო იმ დღემდე, ვიდრე განკითხვის დღე მოხდებაო, ჩემი ხალხიო, ჩემი
თესლის ნაყოფიო, კეთილი ნაყოფიო, მიიღებსო ჩემს სიტყვასო, ანუ ჩემს წიგნს მიიღებსო და ის გაიგებს და დაიცავს ჭეშმარიტებას და სიმართლეს სამართალსო. და სწორედ ის სამართლიანობა რო აღდგება მერე აი ამ დროს, როცა უკვე ყველაზე განკითხვის დღეებია, უკვე ღმერთი მოდის გზაშია თავისი მამასთან ერთად, ძეკაცისა მოდის, ხო, კაცის ძეს ესე უწოდებს ენოქიც სხვათა შორის, და მართალი კაცი, რომელსაც მიეცემა ეს განკითხვის უფლება, ეს ქრისტე უკვე ჩვენ ხომ ვიცით, რომ ქრისტე იყო მართალი კაცი, რომელიც დაიკლა, ხო, კაცობრიობის. აი მას მიეცემა უკვე იმის უფლება, რომ ეს ყველა რაც თანაშაური ხდებოდა, გადაიშალოს ეს წიგნი, რომელსაც აღწერენ ჟამთა აღმწერელები. ეს ჟამთა აღმწერელები ვინები არიან, აღწერს ენოქი მაგაზა. აი ეს ჟამთა აღმწერელები, ხო, გადაშლიან ამ წიგნებს, რომელშიც წერია ყველაფერი, რაც ჩაიდინა ამ სამწყსომ. და სამწყსო არის ის, ვინც ამ კაცობრიობაზე, ანუ თავის ცხვარზე არის მეთვალყურედ დანიშნული, ანუ მღვდლები და ეს პატრიარქები და ეს ისინი პარლამენტარები და ასე შემდეგ. და ნუ მოკლედ იქნება დიდი განკითხვა, ოღონდ როგორი განკითხვა იქნება, იცი, ენოქის წიგნისთან ახლად იქნება ეს სამართლიანი ხალხი განა ქრისტე იმას იზავს რა, ქრისტე მიუშვებს თავის რჩეულს და აი ამ თავის რჩეულებს განაკითხინებს აბსოლუტურად დედაბუდიანა დედას უტირებს ამ წემსებს, რომლებიც არ ასრულებდნენ თავის დავალებას. ხო და ამის ძალა მიეცემათ ამ მართალ ადამიანებს, რომელსაც ეს ენოქის სიტყვა ექნებათ უკვე წაკითხული და რომელთანაც მივა ეს ენოქის წიგნი, სიტყვის სახით, როგორი სახით, ეს აუცილებლად წიგნი არ არის, ანუ ენოქის სიტყვა მასთან მივა და მათ გულებში ჩავა და ისინი მოიპოვებენ აი მერე შემდგომში ძალაუფლებას და ამ ყველას დასჭიენ და ასე შემდეგ. ამიტომ დამწერლობებს, ანუ ადამიანები არ არიან იმისათვის, საიდანაც დავასრულებ, კაცობრიობა ჯერ მზად არ არის, არ აქვს მზაობა. ის დამწერლობა, რაც დაცემულმა ანგელოზებმა ჩვენ მოგვაწოდეს, ეს ბოლომდე შევიგნოთ, გავაცნობიეროთ, გავიცნოთ. იმიტომ რომ ღმერთი ეუბნება მათ, ეს რაც მე თქვენ მოგეჩითო, ჯერ დაუსრულებელი რაღაცაო, ხო? არც ვიცითო როგორ განვითარდებაო და კაცობრიობას რატო გააცნეთო? ვინ მოგცათ მაგის უფლებაო რა? წარმოიდგინეთ, დაუსრულებელი პროგრამები მოგცეს ჩვენ. და აი ამ დაუსრულებელი პროგრამები ჩაგვიდეს და მოვდივართ ამ დაუსრულებელი პროგრამებით დღემდე, რომ ვერ გავი არც ღმერთმა იცოდა ჯერ როგორ ნაყოფს გამოიღებდა ეს პროგრამები და არც ჩვენ ვიცოდით, არც იმანგელოზებმა და მაინც მოგვცეს. სინამდვილეში იმისთვის იყვნენ, რომ დავეცავით ჩვენ, და დაცული ყოფილიყავით ამანგელოზების მიერ ამგვარი რაღაცეებისგან, მაგრამ აგერ ვერც ანგელოზებმა შეიკავეს თავი დაცემულობისაგან. რა მოხდა მერე, ხო? ანგელოზი ადამიანს შეუერთდა, მერე რა მოხდა? მაგრამ იქ არის აღწერილი, რომ შეირყვენითო, ანუ ნახე, რაღაცა ისეთი მომენტია, რომ ისინი სუფთები არიან, ჩვენ არა. აი ესე არის აღწერილი რა, რომ შეირყვენით თქვენი სხეულიო და არ იყავით თქვენ წმინდად რო ცხოვრობდითო, არ გეყოთო, ანუ მე რომ ესენი რო სთხოვენ ღმერთს დაცემული ანგელოზები რომ განვიწმინდებითო და გვაპატიო, ეს იყავითო უკვე თქვენ წმინდებიო და ვერ შეირგეთო. ეხლა უკვე თქვენ როცა როგორ შეიბილწეთო, ხო, ანუ შეიბილწვა ნიშნავს იმას, რომ უკვე გაჭუჭყიანდითო რა, ესე იგი ჩვენ ჭუჭყიანები ვართ რაღაცა დონის. ნახე, ისინი არ იყვნენ ჭუჭყიანები, ჩვენთან გაჭუჭყიანდნენ. ესე იგი ჩვენ ჭუჭყი გვაქვს, რაღაცა ჭუჭყი, ხო, იმათთან განსხვავებით. ხო და რახან უკვე გაჭუჭყიანდითო, აღარ არისო თქვენი უკან დაბრუნების შანსიო რა. და აა
და იქ ასევე წერია რომ კაცობრიობა არ იყო იმისათვის შექმნილი რომ უცოდველი ყოფილიყო. ეს იმას არ ნიშნავს რომ შენ უნდა ცოდნო, მაგრამ ანუ ჯერ კიდევ ჩანს რომ ექსპერიმენტის ნაყოფია, ნიშნავს რაღაცა ის არის. ჯერ კიდევ ექსპერიმენტია ადამიანი. იმიტომ რომ თუ ამისთვის მზად არიან ისინი რომ ჩვენ იმისთვის არ ვარ შექმნილები რომ თლაწმინდანები ვიყოთ, ესე იგი რაღაცას აკვირდებიან, ხო? რაღაცა დაკვირვების ის მიმდინარეობს პროცესი ჩვენში. და იმაზე თუ დაკვირვები ხართ, ეხლა აი ნოე როდის იყო 300 წლით ადრე ქრისტეს მოსვლამდე, ხო? ერთხელ დავჯექი და გამოვითვალე რა, ეხლა ვინც მათემატიკას კარგად ფლობთ, ამას ადვილად გამოითვლით, მე ვიწვალე. დაჯექით და უბრალოდ გამოითვალეთ 300 წელი. მერე აიღეთ ორი ადამიანი, ნოე და მისი ცოლი და მისი სამი ვაჟი, სამი ცოლით. და წარმოიდგინეთ, აი დაუშვით უბ დაშობის დონეზე, ალბათობის მიხედვით, რამდენი 1000 თუ რამდენი მილიონი ადამიანი იქნებოდა პრაქტიკულად შესაძლებელი იქნებოდა რომ ყოფილიყო 300 წლის მერე ქრისტეს მოსვლის დროს. მერე ის დაუშვით რომ აი ვთქვათ ნოე თავისი ცოლი თავისი ვაჟები, ხო? ცხოვრობენ ერთ ადგილზე. ეხლა გაუჩნდათ ამათ შვილები და გადავიდნენ სხვა ადგილზე და შექმნეს სხვა სოფელი. აი ამ სოფელს ხო უნდა რომ ყავდეს ხალხი, რომელიც ააშენებს, კულტურას ჩამოაყალიბებს, შენობებს ააშენებს, ამას გააკეთებს, იმას გააკეთებს, უნდა კი. ამას თავისი დრო აქვს. ბებერი ადამიანი ვერ იმუშავებს, თლად ბავშვი ვერ იმუშავებს. ანუ რაღაცა საშუალო ადამიანი, ანუ საშუალო ასაკის ადამიანი მუშაობს, ხო? მუშა რაც არის. აი ეს ყველაფერი გამოითვალოთ, ხო? რამდენი 1000 მაცხოვრებელს მიიღებთ უკვე პირველ საუკუნეში. 300 წლის მერე. საინტერესოა, ხო? აი დაკვირვება რომ აი ესეთი რაღაცები რომ გამოვითვალოთ და საბოლოო ჯამში ჩვენ მივხვდებით, რომ ეს შენობები ყველაფერი რაც ჩვენ გვხვდება, ხო? აი რასაც ხედავთ, ხო, გვიმოგზაურია ახლა საზღვარგარეთ. სწორედ საქართველოში შანსი არისო რომ კაცობრიობას მხოლოდ 2000 წელიწადში შეიქმნა. არისო შანსი. მაგის შანსი არ არსებობდა. არც ის პირამიდები არისო იმის შანსი რომ კაცობრიობას რაღაცა 5000 წელიწადში შეიქმნა. აქ კიდე სხვა რაღაცასთან გვაკითხი. ეს სამყარო გაცილებით უფრო ძველია და უფრო როგორც უსასრულობა არსებობს მომავალში, ისე უსასრულობა არსებობს წარსულში. ანუ ეს სამყარო არის უსასრულო, როგორც წარსულში, ისე მომავალში. ანუ დასაბამი არ აქვს, ხდებით? თითქოს დასაბამი არ აქვს. და ამიტომ აქედან გამომდინარე ჩარჩოები რაც ჩაგვიდეს სკოლაში, რო გვასწავლეს, როგორც იმას გვასწავლიან დამახინჯებული ისტორიას თურმე. ჩაგვიდეს რა, პროგრამ მეცადნე, ნუ ჩაედოთ რაღაცა მახინჯი პროგრამები და ჩვენ მოვდივართ აქამდე აი ამ პროგრამებით და ვერ გამოვდივართ ამ პროგრამიდან, იქ დაგვაკავეს, აქ დაგვაკავეს, არა გვაქვს იმის დრო რომ დავფიქრდეთ. ბოლოს დავბერდებით, დავჩაჩანაკდებით, რაღა იმაზე ფიქრია რომ ის რაღაცა ვიფიქროთ იმაზე, როდის შეიქმნა ეს სამყარო, რამდენი ადამიანი ცხოვრობდა მაშინ. ახალ გვიქრება მაგის დრო. ვერც ვერაფერს აღარ მივხვდებით, რასაც გვეთყვიან აი მედიის საშუალებით, ეხა ხო ძალიან, მაგრამ ჩაიჭირეს ეს ადამიანები და რასაც გვეთყვიან იმას დავიჭერებთ, ესე დავჩაჩანაკებდით და გავაკეთებთ იმას. ადვილად სამართლებრივი ვიქნებით. და როცა გავაკეთებთ იმას, რასაც გავაკეთებთ, ასე გავადრო, მე ისევ ახლიდან დავიბადებით.
აი ეს ენერგია ხო, რისთვისაც წესით შესაქმისი იყო ადამიან, შექმნილი იყო ადამიანი თუ რა ვიცი, არსი საერთოდ. რაღაცა არსისა. აი ამ ფუქსავატობაში გადის. ვერ ხდება სული რა, რა ხდება? ის მოვედი, ისევ ახლიდან ვისწავლოთ ცეკვა, ციარული, ლაპარაკი, წერა, კითხვა. ისევ და ისევ, ისევ და ისევ და საბოლოო ჯამში დავიღალე რა. აღარ მინდა გას ყველაფერი ნახე, ხო? საბოლოო ჯამში იტყვი ამას. მაშინ თუ ყველაფერი ნახე და აღარ გინდა აქეთ მოსვლა, მაშინ რაღა გინდა, ხო? აი მაშინ უკვე გინდა მე იყოს ფერო. და უკვე შენ კი აღარ შემოხედეთ, აი შემოხედეთ და მინახეთ, მე მეფება. ეს კი სურვილი კი აღარ გექნება, აქ უკვე გექნება იმ სურვილი, რომ მივიდე იმასთან უჩუმრად, ჩუმად, არც კი დამინახოს, არც კი გამიგოს, მოვეხმარო იმასში. რა სჭირდება? მე სხვასთან მივიდე. მე სხვასთან, აი ესე სფეროში გადადიხარ მე. და დღეს პლაზმოიდებს ეძახიან ამას, პლაზმოიდებს ხო? რასაც დაიჯერებ, ის მოხდება. იცოდე რომ შენ გაქვს გავლენა პროგრამებზე. შენ თუ დაიჯერებ იმას რომ ღმერთი არის შენს გარეთ, მაშინ ეგრეა. შენ თუ დაიჯერებ იმას რომ ღმერთი არის შენ შიგნით, მაშინ ეგრეა. ორივე ვარიანტი არსებობს. შენ თუ დაიჯერებ რომ დედამიწა არის მრგვალი, დედამიწა არის მრგვალი. შენ თუ დაიჯერებ რომ დედამიწა არის ბრტყელი, დედამიწა არის ბრტყელი. აი როგორ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს იქ რა გარეთ რეალობა რა არის? იმიტომ რომ ყველას რეალობა არის ნებადართული. ყველას თავისი რეალობა აქვს და ეს არის აბსოლუტურად მისაღები. ჩხუბი არაფერშულ ჩვენ არ უნდა ვიჩხუბოთ, რომ არა ჩემი მართალი, არა შენია მართალი, ჩემი აზრია მართალი, შენი აზრია მართალი. რისთვისაც აქამდე ჩხუბი არა ეს მიწაა ჩემი, არა ეს მიწაა ჩემი და მიწაა ვიძახის რომ თქვენ ყველა ჩემი ხართ. ხდები? ჩვენ იმაზე ვჩხუბობთ, რაც არარეალურია. შენ აქ აი როგორ უნდა იჩხუბ, არა ეს არის ჩემი, არა ეს არის ჩემი, ხა? როგორ შეგიში? იგივეა რა, ახლა რუსეთი და უკრაინა რა საკეთებს? და ან ისა ირანი და იერუსალიმი რა საკეთებს? აი რაზე ჩხუბობს? რა შეგიძლიათ აზრი მითხრათ, რაზე ჩხუბობენ? ძალაუფლებაზე, ხო? ეს არიან გამოსესულები, რომელსაც ჭირდება ჯერ კიდე თავის თავი დამტკიცონ, ძალაუფლება მოიპოვონ. აი იმ სულს, რომელსაც უკვე ყველაფერი გამოსცადა, ხო? აი იქიდან დაწყებული მაგ ძალაუფლებიდან დაწყებული იქამდე დამთავრებული, რომ აღარაფერი აღარ სურს, ხო? აი ის უკვე მე ემშვიდობა ამ ექსპერიმენტს, რაც დედამიწაზე. და ამბობს: "ჩაო, წავედი კარგად, თქვენი თამაში, თქვენი თამაში." მე უკვე სხვა ეტაპზე გადავედი. ხო, რა ვიცი. წავედი ახლა მე მეგობრებო. დაფიქრდით. ყველა აბსოლუტურად ნინო ლომიძე წერს, ანუ რეალობის შემოქმედები ვართ თვითეული ჩვენთაგანი. Yes, yes, yes. ღმერთმა არ იცის ჩვენ რას ვაკეთებთ. ენოქი ისიგინ გეუბნება რომ არც კი ჩამოვიდე, გამოაგზავნა აგ მიქაელი და გაბრიელი. ჩამოვიდნენ რაღაცები მოაგვარეს თითქოს, წავიდნენ. აქ დარჩნენო არ არის იქ ნათქო. ჩვენ წვეთთ. ჩვენ წვეთთ. ვადიდეთ უფალი და შევიყვანოთ თავი ჩვენი. ნუ დავაზიანეთ ჩვენ თავს. და ვერც ვერავინ დაგვაზიანებს, თუ ჩვენ ჩვენ თავს არ დავაზიანებთ. და ღმერთი რომ ჩამოვა, რომ მოისურვებს იმას თავისი საქმეები, აკაცო. როცა მოიცილეს და ჩამოვა ჩვენთან,
დაინახავს როგორ ცხოვრობთ და გვეთყვის. ოკეი. შენი ცხოვრე, ოკეი, შენი ცხოვრე ისე რა, შენი ცხოვრე ცუდად, ძიო. შენი საქმე წასული, როგორც იმ ანგელოზებს გადაუსვა ერთდროულად ხაზი და თქვა, შანსი აღარ გაქვთ. სასუფეველში ვეღარ შემოყვალ და ესენი ზოგი რაღაც არაკეთებდა, ზოგმა ნოეს კიდობანი აუშენა იმისათვის, რომ გამოესყიდა ეს თავისი ცოდვები. ნოემ თავის დარააშენა კიდობანი, მეგობრებო, არავინ მოგატყუოთ. ნოეს კიდობანი აუშენეს ანგელოზებმა. აი მაგდაცემულ ანგელოზებმა, რომ ანუ მიხვდნენ თავის დანაშაულს და მაინც არაფერი მა არ უშველათ მერე. ანუ მწელობა და დამწელობა არის მათი მოცემული ჩვენდამი. არ გეგონოთ, რომ ჩვენ ისე განვითარდით, რომ ჩვენ თვითონ მოვიგონეთ ეს დამწელობა. კარგი რა, ადამიანებს რომ აგდენ შეეძლოთ. უკვესეცაში ვიქნებოდით, მაგრამ არ შეგვიძლიან. არა, ჯერ პატარები ვართ, ექსპერიმენტები ვართ შე. პიცი ძვინა ექსპერიმენტები ვართ. ამ ხელა სამყაროში. სასწავლი გვაქვს ჯერ. ბანანები უნდა გამოვიბათ ჯერ. ჭყალებში. ბანანები. წავედით, წავედით, მე მგონი მეძინება ახლა მე.